მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ტარო რუნებით. ტარო რუნებით. გაურმაგებული ძალებით და გაურმაგებული ინფორმაციით. Da, განვიხილავთ ივლისის თვეს. Ივლისის თვის პირველი 10 დღე. Როგორი იქნება ეს პირველი 10 დღე? თქვენთან მიმართებაში ნახოთ აბა. Როგორი იქნება ეს პირველი 10 დღე თქვენთან მიმართებაში? Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, თქვენი ცხოვრების ბედი ღბალი არის თქვენს ხელში. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების მაგი, სცენარისტი. Რაღაცა მთავრდება და წარსულში გადადის. Არის რაღაცა მომხდარა თქვენს წარსულში, რაღაცა. Აი რაღაც ახლო წარსულში, რაღაცა მტკივნეული, რაღაც გულის ტკივილიანი, რაღაცა ცრემლიანი. Რასაც გამოუწვევია თქვენთვის ემოციური გარღვევა. Ძალიან ისეთი მტკივნეული ემოციები, გულის ტკივილი, ცრემლები, სევდა. Მაგრამ ამ ამბავმა თქვენ პირიქით უფრო გაგაძლიერათ, იცით, და დაგანახათ. რაღაცები დაგანახათ და დაგაფიქრათ. Და ბევრ ამაზე გაგინათ და თგონება. Ну, ყველაფერი ისე არ არის, როგორც გონიათ. Რაღაცაზე თქვენ გქონდათ წარმოდგენა სხვანაირი და ეხლა უკვე სხვანაირად ფიქრობთ. Გაგინათათ გონება თქვენ აი ამ რაღაცა ამბავმა. Და იმდენად გაძლიერდით, რომ აი შეიძლება ითქვას, რა უნდა მოხდეს, რომ თქვენ კიდევ მოტყუვდეთ და შეცდეთ. Ივლისის თვე და პირველი 10 დღე. Ივლისის თვე და პირველი 10 დღე. Ეს ზუსტად ეს ამისი გაგრძელება ახლა. ეს განსაცდელი, ეს გამოცდა, ეს სამყაროსმიერი გამოცდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ნიშანზე ჩააბარეთ, რა ქულაზე ჩააბარეთ? საშუალო ქულაზე, მაღალ ქულაზე, თუ დაბალ ქულაზე? Აქ ჩანს რომ დაბალ ქულაზე. Აქ თქვენ ან გახვედით ამ სიტუაციიდან, ამ სიტუაციამ გაგისროლათ უბრალოდ. თვითონ დარჩა ცალკე და თქვენ ცალკე. თქვენ გეგონათ რომ ეს სიტუაცია ძალიან ისეთ გზაზე წაგიყვანდათ, რომ აღცნერეთ ბედნიერი იქნებოდით. Მაგრამ არ აღმოჩნდა ისე ეს ამბავი. Ძალიან მასტური სიტუაცია იყო, ძალიან რაღაცნაირი მომხიბლავი თქვენთვის, ბედნიერად გრძნობდით თავს. Შეიძლება ითქვას, რაღაც რადიკალურად შეიცვალა კიდევაც თქვენი ცხოვრება. Აი ამ სიტუაციით და თქვენს წინაშია 10-იანის მონეტები. ერთის მხრივ ბედნიერება, მეორეს მხრივ ძალიან ისეთი, იცით რა, როგორი სიხარულია ეს, როცა ადამიანი უბრალოდ ვერ უძლებს აი ამხელა ტალღას, ამხელა ბედნიერ ტალღას. წყალქვეშა დინებებიც აქტიურდებიან ამ დროს. თქვენ ვერ გაუწელით აი ამხელა გამოწვევას. ეს არის ერთგვარი გამოწვევა სამყაროდან. ვერ ჩააბარეთ გამოცდა. რაღაცა შეცდომა დაუშვით. Აქ ჩანს ეს არის 5-იანის მონეტები. 5-იანის მონეტები არის, იცით რა, დაღლილი ადამიანი. დაღლილი ადამიანი, რომელსაც მოსვენება სჭირდება, რომელსაც აი რელაქსი სჭირდება, იცით, რაღაც აი გადატანილი, დიდი გადატანილი ბრძოლის მერე.
Rachi eba Ivlisis am pirvel at dres, sheliba itkvas rom am pirvel at dres moandomebt tken ai am mosvenebas da am dasvenebas. Magram es nelnela gadava. Nelnela gadava da tken damshvidebit, datsknardebit. Damshvideba da datsknareba. Ak chans ki batono vakhseni damshvideba da datsknareba da amovida kidevats 6-ianis khmlebi. Roța ადამიანის მღელვარე ცხოვრება მთავრდება და მშვიდობიან ცხოვრებაზე გადადის, მშვიდობიან ტალღაზე. მშვიდობიან ტალღაზე. Აქ ჩანს რამდენიმე რუნა. Ეს არის წარმატება, შემოქმედება, მოძრაობა, მოქმედება, აქტივობა. Ასე ვთქვათ, გასხივოსნება, შემოქმედებითად რაღაცა გასხივოსნება და რაღაც სულიერად უფრო გამყარება, იცით, სულიერად უფრო გაძლიერდებით. Ივლისის პირველი 10 დღის ბოლო. Ივლისის პირველი 10 დღის ბოლო, კი ბატონო. Ეს განსაცდელები ტყუილად არ ჩაივლის და ტყუილად არ იყო თქვენ ცხოვრებაში. Ეს მოგიტანთ სიბრძნეს. Სულიერად გაიზრდებით, მენტალურად გაიზრდებით და ძალიან მნიშვნელოვან რაღაცებს დაინახავთ, იცით, აი ამ განსაცდელით. Ძალიან მნიშვნელოვან. Შეიცნობ საკუთარ თავს, ეს არის მთავარი. Საკუთარი თავის რაღაც აი ნაკლოვან მხარეებს დაინახავთ და არა მარტო საკუთარი თავის. Კიდევ სხვა რაღაცებსაც დაინახავთ. Გადაფასებას მოახდენთ. Ეს ასე კი არა, ასე უნდა მომხდარიყო. Ეს ნაბიჯი კი არა, ეს ნაბიჯი ესე უნდა გადამედგა. ეტყვით საკუთარ თავს. Რაღაცებს ნანობთ, რაღაცა კარგად გახსენდებათ. Რაღაცებს არც გაიმეორებთ არასოდეს. Რაღაცას გაიმეორებთ კიდევ. Ეს პერიოდი თქვენი ცხოვრების, აი ეს პერიოდი დაგამახსოვრდებათ როგორც ტკივილიანი, ასევე რაღაცის ახლის მომტანი და შემძენი, იცით? Ამის გარეშე თქვენ ეს პიროვნება არ იქნებოდით, რომელიც ხართ დღეს. Აი ამიტომ არის კარგი. Ეს იყო სამყაროდან დაშვებული, სამყარომ დაუშვა ეს ამბავი და მოხდა თქვენთან მიმართებაში. Ივლისი და შუა რიცხვები. 10-დან 20 რიცხვის ჩათვლით. 10 ივლისიდან 20 რიცხვის ჩათვლით. 10 ივლისიდან 20 ივლისის ჩათვლით. Ვნახოთ როგორ ხედავს. Დარო. Აი ხო ხედავთ. 10 ივლისიდან 20 ივლისის ჩათვლით უკვე თქვენ ჩახართ ღვთის შეწევისა და ღვთის ფარველობის ქვეშ. Შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენი ზეიმია, თქვენი სულიერი ზეიმი და სამყარო ზეიმობს თქვენთან ერთად, რომ თქვენ გადალახეთ ეს რაღაცა პრობლემა თუ რაღაც. თქვენი სულიერი განვითარებისთვის ეს რაღაცა ძალიან წაგადგებათ თქვენ, წაგადგებოდათ. ეს რა არის? აქ ჩანს 10-იანის ხმლები. ეს რასთან დაკავშირებით ამოვიდა? ხო. კი ბატონო, აი ეს თქვენი სულიერი დათრუნულობა, რაც გამოიწვია იმ ამბავმა, ამასთან დაკავშირებით სამყაროს თანადგომა ჩანს და აგრეთვე სამყაროს შეწევნა, რაღაცა ბონუსების სახით. ბონუსების სახით. დადგება დრო, რომ თქვენ აი ეს ამბავი გაგახსენდებათ და გაგიღიმებათ საკუთარ თავზე, იცით? აქ ჩანხართ როგორც დამკვირვებელი. Თქვენ აკვირდებით, გახსენდებათ წარსული, ათყოს აკვირდებით, მომავალზე ფიქრობთ. Არ გვინდა ეს ბევრი ფიქრი. Აქ ჩანხართ როგორც კვერთხების ორიან კვერთხებთან, რომ ვერ გადაგიწყვეტიათ. ვერ გადაგიწყვეტიათ, რომელი კურსი აირჩიოთ. წარსულისკენ ფიქრობთ უფრო მეტად. Arada მომავლისკენ პერსპექტივა გაქვთ. Წარსული თუ მომავალი, წარსული თუ მომავალი. Წარსულში რაღაცნაირად მოდუნდებით ხოლმე ამ წარსულის ფიქრებში. წარსულის ფიქრებში, რომელიც უკვე არაფრის მომცემი არ არის თქვენთვის. Და აი ეს მოდუნება ცოტა არ იყოს, აი გამშვიდებთ, იცით, როგორც ანტიდეპრესანტი ისე. Თუმცა მტკივნეული მოსაგონებელია ეს წარსული, მაგრამ
მაინც აი როც აგიღებთ ხოლმე ეს ფიქრი და ესე რო ხართ მოდუნებული ხო ეს ერთგვარი ძილში წასვლა შეიძლება თვალები არ ქონდეთ და ხუჭული და არ გეძინოთ მაგრამ ერთგვარად აი ხო გაგჩხიბავთ ხოლმე ეს ფიქრები ხო გაგაშეშებთ ხოლმე აი რაღაცნაირად ფიქრობთ ფიქრობთ და შეიძლება ვიღაცა მოძლოგონი წაკრათ რომ გამოერკვიე გამოფხიზოდი ცოტა რაღაც აი ესეთი ფიქრები გახასიათებთ. Ამ დროს გამოდით თქვენ, გამოდით იმ წარსულიდან, ის აღარ გაინტერესებთ, მორჩა უკვე, всё. დასრულდა ის წარსული, მომავალი. მომავლით უნდა იცხოვროთ, იმიტომ რომ მომავალი არის უფრო პერსპექტიული თქვენთვის. მომავალი არის პერსპექტიული უფრო. როგორი რაღაცა, იცით, გეფიქრებათ ახლა თქვენ თავს, ხო ვერ უკარნახებთ. გეფიქრებათ. Da, ai es picria romeți ghișlit cu un hels rom umaval și gadat gat navici. Ergor barier schicnit. Verit avu suplept tavs am tar solidan. Arsebut tar solid cu un și. Ai romșeiți le bodes, da format eva romșeiți le bodes, a gat snet amoșulat cu un iconebidan aia. Este ar solis a gat ca drepi. Rag argi knebuda. Merhot am amat gadat gaudit navici. Arăda ițit rari, momavli is perspective bigapt. Momavalși, ai, rahat, casagebe bigici raut helși, casagebe bi, mravlo biti, casagebe bi rom, ert garebs gahsnit, meuri garebs gahsnit, mesame garebs gahsnit, da, șed gaut nabici, skesmit, gaut es perspectiva și ai es nabicebi, rahat, sa perspectivul nabicebi. Da, na hotaba, 10 ივლისიდან 20 ივლისის ჩათვლით. ეს არის 4-იანის მონეტები. ხო, რაღაცას აპირებთ, ხო? რაღაცა გაქვთ დასახული მიზნად, რაღაცას აპირებთ, ჯერ აკვირდებით. ეს იგი ნახეთ რა ხდება. Ai am ragața depresiului, ragața depresiului, în gomare opita, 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 în ნახოთ როგორ ხედავს ტარო 20 ივლისიდან 20 ივლისიდან 31 ივლისის ჩათვლით ნახოთ როგორ ხედავთ გასაგებია უკვე წარსულზე რასაც ფიქრობთ აქ ჩანხართ როგორ დედოფალი თასების დედოფალი ფიქრებში ფიქრიანი დაეთყობა თქვენ გიყვართ ფიქრი. ფიქრი იფიქრეთ კი ბატონო, ამის პარალელურად კიდევ რაღაცა წარმატება მოდის ამ თქვენი ფიქრების პარალელურად. წარმატება გიახლოვდებათ და აგრეთვე გიახლოვდებათ კვერთხების მეფე, რომელიც არის ლევამოსილი, რომელიც არის წარმატების სიმბოლო, რომელიც არის ენერგიის და მხნეობის სიმბოლო. Da, მოვიდა სულ მეფეებში, სულ მეფეები, სულ მაღალი არკანები ამოდის თვის ბოლო რიცხვებში, რაღაცა კარგი ამბები ხდება თვის ბოლო რიცხვებში. ზოგადად ივლისის თვე რაღაცა რთული ჩანს, ემოციურად დატვირთული, მაგრამ ივლისის ბოლო დღეებში კარგი ამბები ხდება. გზებიც გამოჩნდება, კარგი გამოსავალიც გამოჩნდება. Da, თავის დაღწევაც ჩანს ამ რთული სიტუაციებიდან და ძალიან საინტერესო სიტუაციები მოდის თქვენ ცხოვრებაში რომ იცოდეთ როგორც პირად საკითხებში ასევე საქმიანობაშიც მოდით მოკლედ შევეკითხოთ პირადი საკითხები ეს უკვე მთელი ივლისის თელ ივლისის მანძილზე პირად საკითხებს როგორ ხედავს არა
Irața a gătit și chansa iasă. Și aguare bune, țuile. Zirita dat ai mtelit vizgan la loba și icneva sau bari ai amase. Și aguare bune pe inahitra gargi argani amovita. Acari simbolo ai be, bergana cui am simbolo stabam nahoeti ceavi hedo zusta tras nișnavs. Am ugat să ne tehlavem. Bergana. Bergana. Bergana e saris, metura mete simbolo. Da, aris mitis elementi. Mitis nișani. E saris zalen kaluri nișani, tener bilin simboloa. Da, ძალიან ძლიერი energetica აქვს და ფლობს planeta Veneras energias. Ეს არის გამრავლების სიმბოლო, შვილის ყოვლის სიმბოლო, ვისაც სურს მაგალითად დაფეხმძიმება, აი მათვის არის ეს არკანი, აი ეს სიმბოლო ბერგანათი, რუნა ხატია ნახეთ, ხო გითხარით ეს ტარო არის რუნებით. Ესე იგი, კარგი ჯანმრთელობა. Შემოქმედებითად განვითარება. Საკუთარი ადგილის პოვნა ცხოვრებაში, დამკვიდრება. Ხო, ესე იგი, ვინც გაიშლის თავის თავზე ამ კარტს და ვისაც შეხვდება ეს სიმბოლო, ეს ნიშნავს, რომ ეს ადამიანი მიაღწევს წარმატებას საქმიანობაში და არა მარტო საქმიანობაში, ყველა საკითხში, ყველა სფერო, ყველა სასიცოცხლო სიტუაციაში. თქვენ ცხოვრებაში დგება სასიამოვნო პერიოდი, სასურველი პერიოდი, რაღაც ახალის დასაწყებად. Ურთიერთობის დასაწყებად, რაღაც ახალი ურთიერთობა, ახალი საქმიანობა, ახალი ნაცნობობა. Da, ძველი პრობლემების გადაწყვეტა. Ესე იგი, ძველი პრობლემების გადაწყვეტა და ახალი საქმიანობის დაწყება, შეიძლება იყოს ახალი ურთიერთობაც. ოჯახებში ხდება რაღაცა სიტუაციები, რაღაცა მოვლენები, რომელიც უკავშირდება მთელ რიგ დადებით პროცესებს. Აი ეს არკანი ნიშნავს ამას. Aia este nișanul simbolo, bergana, nișnavs ai amas. Დაკავშირებულია სასურველ მოვლენებთან, სიტუაციებთან. Ხო, აი ესე, ძირითადად აი ეს ახასიათებს ამ სიმბოლოს. Შემდეგ კარიერა. Როგორ ხედავს აბა, ივლისისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსების საქმიანობა. Ხო, ამასთან დაკავშირებით ფიქრობთ კი ბატონო. Და აგრეთვე ამოვიდა. Ისევ და ისევ ამოვიდა სამყაროს შეწევნა შემოქმედებითი. Შემოქმედებით უნარიანობის ოხრა მაგარია. Შემოქმედებითად უნდა დაი, აი ნიჭი მოგეცემა, თითქოს რაღაცა გაიხსნება თქვენში, რაღაცა ნიჭი, რომელიც იყო აქამდე მიძინებული. Ჩვენ ხომ დავიბადებით თუ არ, მოვევლინებით თუ არ ამ სამყაროს, სამყარო გვეგზავნის ჩვენ რაღაცა ნიჭს, ზოგს მუსიკის ნიჭი, ზოგს პოეზიის, ზოგს ლოგიკის, ზოგს რისი და ზოგს მხატვრობის და ზოგს რისი და ზოგს, აი თქვენში რაღაცა ნიჭი გაიღვიძებს. Და იმდენად გაიღვიძებს, რომ აი ძალიან გაძლიერებული იგრძნობთ თავს, როგორც მაგი ისე. მაგი, ჯადოქარი. Რაღაც მრავლობითი რაღაც საშუალებების ფლობა შეგეძლებათ, იცით? დიპლომატია, ჭკუა, გონება, ლოგიკა. Ну, რაღაცებს აღმოაჩენთ თქვენს თავში. Შეიძლება ეს დაგჭირდეთ, იცით, და იმიტომ გამოვლინდება ეს თვისებები. Რაღაცისთვის დაგჭირდებათ.
ისე დროს გამოვლინდება, რომ აი გაგიკვირდებათ, რომ ეს მე ვარ, თუმე აი რეები შემძლებია, ეტყვით საკუთარ თავს. Ზოგადად აი ესეთი ჩანს ივლისის თვე და რაც შეეხება რომანტიკულ ურთიერთობას, შეუდარებელი ინფორმაცია მოვიდა, ბრწყინვალე რომანტიკული ურთიერთობისთვის. Აი ეს არის ის სამი არკანი, რაც ამოვიდა ივლისის თვეში, რაც იქნება. Შვიდობა, კეთილდღეობა, წარმატება, დიდი სიყვარული, ერთგულება, საკუთარი თავის შეცნობა, შრომა, აქტივობა, ინტუიციის განვითარება, შემოქმედებით უნარიანობის განვითარება, საკუთარი თავის შეცნობა. Აი ეს ყველაფერი. Ხო, აგრეთვე შრომის დაფასება, ძველი საქმეების დასრულება და ახლების წამოწყება. რაღაც აი ესე, თანაც კარგად, წარმატებულად წამოწყება. ისე რომ კარგი მომავალი აქვს ამ ყველაფერს. Აი ესეთი ინფორმაცია შემოგარგებო. Ესეთი ინფორმაცია მოგაწოდათ თქვენ ტარომ და ამ სასწაულმა ტარომ ასეთი რუნებით რომ არის გაფორმებული. Ხო, ძალიან საინტერესოა. Კეთილი, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმინეთ და თავიდან ბოლომდე მომყევით, მიყურეთ. Თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვა დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ბევრმა არ იცის, როგორ ხდება პერსონალურად ტაროს გაშლა. Შეგიძლიათ აი ეს ვიდეოებს, რასაც უყურებთ, ხო? ყოველდღიურად რა ვიდეოებსაც გაჩვენებთ საჯარო გაშლები ეს რაც არის. Აი ასეთნაირად ხდება პერსონალურად ტაროს გაშლაც. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ხართ შემკითხველი. Მე ვარ ტაროლოგი და ჩვენ შორის კი არის ტარო. თქვენ უნდა ქონდეთ უკვე მომზადებული შეკითხვები, მომზადებული თემა, რაზე უნდა ვისაუბროთ. Პერსონალურად ტაროს გაშლის დაწყების დროს კი არ უნდა ფიქრობდეთ ამაზე, რომ აი რა ვუთხრა ტაროლოგს და რა შევეკითხო და რა შეკითხვები დავსვა და რა მაინტერესებს. ეს მაშინ კი არ უნდა ფიქრობდეთ, არამედ მომზადებული უნდა იყოთ. მოფიქრებული უნდა ქონდეთ. მე რომ თქვენ შეგეკითხებით, რაზე ვსაუბრობთ, რა გაინტერესებთ, თქვენ კი არ უნდა დაიბნეთ. უნდა მითხრათ, რომ მე ვსაუბრობ, მე მჭირდება პირად ურთიერთობაზე გავიგო ინფორმაცია. აი ასეთნაირად. თქვენ ამ ინფორმაციით, რა ინფორმაციასაც მიიღებთ ტაროდან, იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული. Უკვე თქვენთვის მოულოდნელი აღარ იქნება, რასაც გაიგებთ, ხო? Შეიძლება ის მოხდეს თქვენ ცხოვრებაში და აღარ იქნებით აი ესე გაკვირვებული და შეშფოთებული და ასე შემდეგ. სასიხარულოს დახვდებით შესაბამისად, საწყენს დახვდებით შესაბამისად და ასე შემდეგ. გეცოდინებათ სიტუაციაში დარჩეთ, თუ ამ სიტუაციიდან გახვიდეთ, საზღვარგარეთ წახვიდეთ თუ არ წახვიდეთ, რას მოგიტანთ ესა თუ ის ნაბიჯი. ეს ყველაფერი მუშაობს ქვეცნობიერის დონეზე, რომელიც ჩვენ არ გვატყუებს. Კარგი, შემოკარგებო. ესე იგი, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვა დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Minda gisurot jamtheloba, bednireba, kargat qopna da vtishetsena konodet. Momoval shopetramde.